გადაწყვეტილება, რომელმაც ჩემი ცხოვრება ძირფესვიანად შეცვალა, იყო ისეთ ძლიერ კომპანიასთან თანამშრომლობის დაწყება, როგორიც არის ჩოგან გრუპის ქართული სტრუქტურა. ამ გუნდის ძალიან მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამის შესწავლა შევძელი ამ ერთ წელიწადში. თავიდან როცა დავიწყე, რომ მეგონა რომ ყველაფერი გავიგე და ყველაფერი ვიცოდი, თურმე ასე არ ყოფილა და ეს ერთი წელი სრულად დავუთმე სწავლას და ჩემი თავის გაუმჯობესებას. შევიცვალე აზროვნება სრულიად, ხედვა აბსოლუტურად შემეცვალა, ვისწავლე საკუთარი თავის სიყვარული, ვისწავლე საკუთარი თავის დაფასება და წინ დაყენება პირველ ადგილზე, იმიტომ რომ ადამიანი თუ შენ თავს არ აფასებ და შენ თავი არ გიყვარს, ვერც მეუღლე გეყვარება, ვერც შვილი და ვერც დედა და ანალოგიურად მათგანაც არ იქნება იგივე დამოკიდებულება. ეს ყველაფერი ვისწავლე ამ ერთ წელიწადში და ვისწავლე ასევე ბიზნესის სწორად კეთება, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე თავზე რაღაცა ევროები დამეყარა, ჯერ არ გამდიდრებულ ვარ. ჯერ ეხლა ვიწყებ ნაბიჯების სწორად გადადგმას, იმიტომ რომ აქამდე ძალიან ბევრი შეცდომა დავუშვი და არასწორად მიმქონდა ბევრ ადამიანთან ჩემი სათქმელი, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცოდი სწორად. დღესდღეობით ძალიან მადლიერი ვარ ჩემი თავის, იმიტომ რომ თავის დროზე არ ვთქვი უარი იმ შიშების გამო, რაც ჩემს გონებაში იყო, გადავდგი ნაბიჯი და დავიწყე თანამშრომლობა ამ კომპანიასთან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემს თავს.